დიდი შანსია, რომ ამ ელემენტარულ სიტყვებს შენ მთელი ცხოვრება არასწორად წარმოთქვა. ეკრანზე გამოვიტან და შენ წაიკითხე. აბა, როგორ გამოგივიდა? Did not, was not. ესე წაიკითხე? თუ კი, შენ არ ხარ მარტო. ქართულ სპიკერებთან წარმოთქმაზე მუშაობის რამდენიმე წლიანმა გამოცდილებამ მაჩვენა, რომ ეს შემოკლებები ჩვენი აქილევსის ქუსლია. დღეს მხოლოდ ამ ორს გავარჩევთ. ვფიქრობ, დამხმარე ზმნის შემოკლებების არასწორად წარმოთქმის მიზეზი არის აპოსტროფის მდებარეობა. კერძოდ ის დგას ν ბგერასა და თ ბგერას შორის. ამის გამო ჩვენ ვაგრძელებთ ν ბგერას და ν და თ ბგერას შორის გამოჩნდება ხოლმე აი ეს არასაჭირო ხმოვანი, რომელიც ბოლო ნაწილში აჩენს ხოლმე თხილის მაგვარ ჟღერადობას. ასე ვეძახი მე. Not, did not, was not. რეალურად ამ შემოკლებული ფორმების წარმოთქმის ჟღერადობა ასეთია. Didn't, wasn't. შეადარეთ did not, was not. ატყობთ სხვაობას? ახლა გასწავლეთ, როგორ უნდა მიაღწიოთ ასეთ ჟღერადობას. ν ბგერის დაგრძელების ნაცვლად დააგრძელეთ მის წინ მდებარე თანხმოვანი. Wasn't-ის შემთხვევაში ეს არის z. Didn't-ის შემთხვევაში ეს არის d. Wasn't, wasn't, wasn't. შემდეგ შეამოკლებთ თავისთავად, ჩქარა იტყვით თავისთავად. ხო, ეხლა ვანელებ, იმიტომ რომ გაჩვენოთ, რას ნიშნავს თანხმოვნის დაგრძელება. Wasn't, არა was not, არამედ wasn't, didn't, didn't. აქვე დავამატებდი იმ ლაიფჰაკებს, რასაც ახლა მე თქვენ გასწავლით ამ ვიდეოში. ფერსად რო შეხვდებით, იმიტომ რომ ეს არის ჩემი დაკვირვების შედეგად მიგნებული ხერხები, რომელიც კონკრეტულად ქართველ სპიკერზე არის მორგებული. ამ ხრიკებს ვერც YouTube არხზე ნახავთ, ვერც რომელიმე წიგნში.